ანი მეფეა ასოთა აპრილი ალი არაგვი ანის გარეშე ვერ გაძლებს ზღაპარია თუ არაკი ბანი ასო აბრიელა ან ბაშერ ყაზბადალი ბანის გარეშე ბავშვობა უბლა დარჩება ბანი განი ანბანის განძია გული გიორგი გელათი განი გიყვარდეთ ბავშვებო ანბანის ჩაჭვის პერანგი დონი უსაზღოდ თბილია დედა დაიკო დეიდა დონმა ათიდა ანბანი ცოდნის ლამპარი იბერთა ენი ასოა ელვარე და ენით აუ წერელი ანბანის ერთი ფესვია და წყარო დაულეველი ვინი ვაზია იბერთა ვარდობის წვეში გაზრდილი ვინი ვილთმელთა ყვავილი ანბანში არის ჩაზრდილი ზენი ანბანის ზარია, ზეცა ზღვა და ზღაპარი. ზენი ასოა ზღვისფერი, ზაფხულია და ზამთარი. თანი გულთეთრა ასოა და თითონ თინათინია. თანი ქათქათა თბილისი, თანი თოვლი და თრთვილია. ინი ანბანის ია, ივნისია და ივლისი. ინი ისეთი ნაზია, ისე საოცრად ფაქიზი. კანი ასოა კეთილი, დანაკადული კრიალა. კამა ანბანის მინდორზე კისკისით ჩაი კრიალა. ლასი ანბანის გულია, ვით სალოცავი სამება, ანბანი თიდმა შეხვევნა, ლასი ზეცა მეა მეფა. მანი მორცხია ძალიან, მაგრამ ლომით მამაცი, თავ დახრი ასვებს შორი, მანის აშვა თავკაცი. ნარინა თელი ასოა, ნებიერი და ნარნარი, ონის მეზობლად ბინადრობს მეგობარი ამთავარი. ონი ისეთი კარგია, ისეთი მოსაფერები, ორი მხრივ შემკობილია მარცვლებით, ოქროს ფერებით. ბანი ბრანჭია ასოა და ნაზი როგორც პეპელა. ან ბანის ფერად მინორზე ფრთებს აპარპაჟებს ნელ ნელა. ჟანი ჟღარუნა ასოა, ჟუჟუნა წვიმის ნაპკური, ან ბანის მწიფე ვენახი, კბილი მარცვლების ნაჟური. რაინდა რაინდა ასოა, თუნდა წაგავს მეცხოსა, ამბაში თუ გააბრასეს, ვისხაინე და კვეხარა. სანი სიცოცხლის ასოა და სიყვარულით ნათელი, ამბანის ლამას სავანეს ანათებს როგორც სანთელი. არი ტანჯული ასოა, ჩაცმული ოქროს პერანგში, ჩატკბილებული მტევანი ანბანის ტურფა ვენახში. ონი ასოა, უმაკო უჩი და გაუტეხილი და თუ ამბანმა ინება, ციხეა აუხებელი. ფარი ფიფქივით ასოა, ფარი ფიფქი და ფერია, რვეული სუფთა ფურცელზე ფარიზის როგორც ფერია. თანი ამბანის ქება, ქარბუქია და ქნარია, ფაროელებს ქართულ ასოებს და დაქრის როგორც ქარია. განი ასოა ღვთიური, განი ხომ ერთად ერთია, დამრა ღერვალე ზღვა და მაღლა მაღალი ღმერთია. კარი ასოა ყოჩაღი, წელზე სარტყელი, არტყია მტელი აქვს, ყაყაჩოსფერი, მაგრამ ენა აქვს სავყია. შინი ამბანის შუქია, შარავანდედით შემკული, წმინდა გიორგის შუბია, ტერთან უშიშრად შემული. ჩინი მჩქებარე ასოა, ხანჩუმი ხანაჩ ხრიალა, ჩინმა ანბანში ბავშვებო ჩუხჩუხი ჩაი ჩხრიალა. ჩინი ციმციმა ასოა, ცისფერია და ცქრიალა, ციმა ანბანი ცეცაში სიცილი ჩაი ცქრიალა. ცილი ფუძეა ამბანის, ცილი ასოა ძირძველი, ზოგჯერ ძალიან მძაფრია, ზოგჯერ ძალიან ძლიერი.
წილი ანბანის წყაროა, წმინდა და მიუწვდომელი, წვიმის წვეთვის წკრიალა და მწარე წუთი სოფელი. ჭანი ანბანის ჭარის, ჭკვიანია და ჭრიჭინა, ჭალმა ანბანის ჭალაში ჭრიალით გაიჭრიჭინა. ხანი ბერმუხასოა, ხანი ხეა და ხატია, ხანდახან სახრე ანბანის, ხანდახან თვითონ ხატია. ჯანი ანბანი ჯვარია, სამშობლოს წასულ გვახსენებ, ჯვარი ეწეროთ ანბანის, უძველეს ქართულ ასოებს. ჰაი ანბანის სუნთქვა, ჰაი რია და ხმელეთი, ჰაი ეს როიტყვით ბავშვებო, არ და გაუწყდათ ერეთი.